პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგეხადოთ, რომ შეწუხდით და დღეს მოგზანდით. ბატონ მიშა ლოხვიცკისას მიწვნილი საღამო დღეს პირველი არ არის კავკასიურ სახლში. და ჩვენ ყოველთვის გვიხარია, როცა ამ შესანიშნავი მწერლის, შესანიშნავი მოქალაქის ხსონისათვის ვიკრიბებით ხოლმე. ის ნამდვილად იმსახურებდა ამას, იმიტომ რომ იყო არა მარტო ძალიან კარგი მწერალი, მოსულენოვანი მწერალი, არამედ ის იყო შესანიშნავი მოქალაქე, ჩვენი თანამოქალაქე, შესანიშნავი ადამიანი. ამას მინდა ხაზი გავუსვა. ჩემო ჯას მე და თავიკოს ჰქონდა ბედნიერება, რომ ახლოს ყოფილიყავით მასთან. ის ჩვენ ვინეთ ესავებოდა კიდეც, როცა ჩვენ დავქორწინეთ, არის მიშა, მაშინ ნათესავების მხრიდან იყო სხვა ნათესავებთან ერთად, როგორც მამოპირდა. არაერთხელ ყოფილვართ მათ არაჩეულობრივ ოჯახში. ეს იყო ყოველთვის ძალიან სასიამოვნო წუთები. მახსოვს ერთი გამორჩეულად ერთი დღე, როდესაც მასთან ვიყავით ჩეულებრივ და სტუმრად იყო ჩამოსული ყაბარდოელი მეცნიერი და მასთან ერთად ახლდა თურქეთიდან ჩამოსული ჩერკეზი. რა თქმა უნდა, საუბრის თემა იყო ის ტრაგედია, ერთ-ერთი თემა, რა თქმა უნდა, რომელიც განიცადა ჩერკეზმა ხალხმა, სხვა კავკასიელ ხალხებთან ერთად, და ამ შემთხვევაში ლაპარაკი გვაქვს ადიღ ტომებზე, ადიღ ხალხს, ჩერკეზებზე. აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი სამწუხაროდ გვარი და სახელი აღარ მახსოვს. ახლოს იცნობდა იმ დროისათვის თურქეთში მოღვაწე ქართველთა ეგრეთ წოდებულ წინამძღოლს, აჰმედ მელაშვილს. შეიძლება ზოგიერთ თქვენგანს გაუგონია ეს გვარი. მაშინდელი თურქეთი არ იყო ისეთი სიტუაცია, გაცილებით რთული იყო. არც ქართველებს, არც სხვა კავკასიელ ხალხებს ასე თავისუფლად არ შეეძლოთ, არც თავიანთი სკოლები ქონოდა, თავიანთი ლაბორატორიები. დღეს, რა თქმა უნდა, სიტუაცია შეცვლილია. და აჰმედ მელაშვილი გარდაიცვალა ის მოკლეს და უცებ ამ კაცმა თქვა, რომ მე მას ახლობით ვწდობდიო. და მაშინ მას პიანოსთან მივიდა და თავისი მიერ შეწყვილი სიმღერა აჰმედ მელაშვილზე იმღერა. ეს იყო არაჩვეულებრივი. რომელ ერთი გამოსცენო ახლა, მე არ მინდა ბევრი დრო წაგართვათ. მინდა თვითონ იმ თემაზე ვისაუბრო, რაც დღეს არის ჩვენთვის პირველ რიგში. ალბათ ყველა სახსოვს ბატონ მიშას 80-იან წლებში უკვე ჯერ რუსულად გამოვიდა და მერე ქართულად არაჩვეულებრივი პროზაული ნაწარმოები მეხტატეხა. ეს იმ დროს ძალიან დიდი გაბედულება იყო საჭირო, რომ ასეთი ნაწარმოები ჯერ დაგეწერა და მერე ყველაფერი გაეკეთებინა იმისათვის, რომ ის დაბეჭდილიყო. ეს მაშინ ეს თემა არ იყო ესე ღია, როგორც ახლა შეიძლება დაგეწერა. და უნდა ისიც აღინიშნოს, რომ მაშინ ბევრი არქივები დახურული იყო, როგორც ჩვენთან ასევე საბჭოთა კავშირში დახურული იყო ეს არქივები და ძალიან წირი ცნობები მოიპოვებოდა, ღიად იბეჭდებოდა იმ ტრაგედიაზე, რაც კავკასიელმა ხალხებმა განიცადეს 19 საუკუნეში და მათ შორის ჩერქეზებმა. მაგრამ მისმა პიროვნულმა თვისებებმა, მისმა დიდმა ნიჭმა და არაჩვეულებრივად დაწერილმა ამ ნაწარმოებმა, მეხტატეხაზე ლაპარაკობ, მას მისცეს საშუალება, რომ ის გამოფაქრებულიყო და ძალიან დიდი გამოძახილი ჰქონდა. ქართულად ის თარგმნა შესანიშნავმა მთარგმნელმა გიორგი ბაქანიძემ და ის ძალიან მალე გახდა ძალიან ესეთი მოთხოვნადი ნაწარმოები კითხვის საზოგადოებას შორის. 90-იან წლების ბოლოს ეს წიგნი რომ გამოვიდა, ეს არის ერთგვარი გაგრძელება ნაწარმოებისა მეხტატეხა. თუ იქ უფრო ის ბრძოლები აღწერილი და თითქმის დოკუმენტურად არის დაჩვენები ეს საშინელება, რაც მაშინ გამოიარა ხალხმა, ამ წიგნში ღმერთების ძიება,
ეს გმირები აქეთ გადმოდიან ამ რომანში. და თითქოს იქ აქ არ არის ბრძოლები, ის სიცოცხლის შეტაკებების აღწერა. არც ის სცენები, რომელიც ახლდა, რომელიც არის ხდება მეხტატეხაში, ოდესაც ცოცხალ გადარჩეილები სანაპიროზე ოფიცერებები მიეგზავრებოდნენ უცხო ქვეყანაში. აქ არის დამოკიდებულება გმირი ამ ნაწარმოების გმირის ოზერმესის სახით, რომელიც გადმოდის ამ მოთხრობიდან, რომელიც არის განსახიერება, სიმბოლო, ერთგვარი ჩერქეზი ხალხის სულიერი ცხოვრებისა და მსოფლმხედველობისა. მისი ჩერქეზი ხალხის დამოკიდებულება გარე სამყაროსთან, კოსმოსთან, საერთოდ. და მიუხედავად იმისა, როგორც აღარ აღნიშნე, არ არის აქ აღწერილი რაღაც ბატალური სცენები, რომელიც შეიძლება მოქმედებდეს, მაგრამ აქ ჩანს საშინელი შედეგი იმისა, რაც უკვე მოხდა. საშინელი ტრაგედია იმისა, რაც უკვე მოხდა რუსეთ-კავკასიის ომის შემდეგ. და ეს ორი გმირი, ოზერმესი და მისი მეუღლე ჩებახანი, აი მათი საუბრებიდან ჩანს ის უზარმაზარი სიღრმე, სულიერი სიღრმე, რაც ახასიათებს ჩვენს მეზობელ ხალხებს ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ისევ და ისევ ჩერქეზულ გულისკენ. სუკოლთის მინდოდა დიდი ხნის გამავლობაში შთაბეჭდების ქვეშ მყოფი, რომელიც მე მივიღებ მაშინ, როცა წავიკითხე მეხტატეხა, მისი ეს ნაწარმოები მეთარგმნა. დავიწყე, ცოტა ადრე დავიწყე, მაგრამ რაღაცნაირად გავიგრძელდა და მერე ვიფიქრე, რომ აღარ შეიძლებოდა გადაძება, აღარ მიშვებდა გული და აი როგორც იქნა ეს გასრულდა და აი გამოვიდა კავკასიურმა სახლმა დიდი სიამოვნებით. გამოსცა ეს სიგნი. ამ მიდავთქვარო ადლობა გადაუხადო არაჩეულებრივ ფონდ ჰორიზონტს, ევროპული ფონდი ჰორიზონტი გამსხედველობაში, რომელიც ჩვენს საგამომცემლო საქმიანობას აფინანსებს. და ასევე მინდა გადაუხადო თვითონ მადლობა ბატონი მიშაშვილს, ჩვენს უახლოეს მეგობარს იურა ლოხვიცკის, რომელიც ასევე გაგვიწია დახმარება, რომ აწეიდებოდა უკეთესად გამოცემულებო. მე მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ გოგი წერეთელს, არაჩეულებრივ მხატვარს, მოქალაქეს და რა ვიცი, ბატონ გოგის ისწავლის მანიცის, როგორი პიროვნება, როგორი მხატვარია და ჩვენი წიგნების უმეტესობა მისი ნახელავია და ამისათვის მას დავიავე მატერიალები. მადლობა მინდა გადაუხადო ასევე ბატონ ლაშა დადიანს, რომელიც იყო რედაქტორი და თუკი მანაც თავისი ლაზათი ალბათ დაადევნა ამას. ეხლა აი ეს მინდოდა მეთქვა, მე აღარ გადახედეთ ალბათ ისედაც ბევრი ვისაუბრე და უფრო მეტად რომ შევიდეთ და ვიგრძნოთ ის ატმოსფერო, საიდანაც იყო წარმოშობით ბატონი მიშა, ჩვენ რაღაც პატარა ჩანაწერი გვაქვს არაჩეულებრივი ანსამბლისა, ადიღეს ანსამბლისა, ისლამეი, ესე ქვია, რომლის ხელმძღვანელი არის კომპოზიტორი ასლან ნეხაი, რომელიც საქართველოში სწავლობდა ჩვენს კონსერვატორიაში. ეს არის საგმირო სიმღერა და მინდა რომ ეს ჩვენც ვიგრძნოთ. აქ გარკვეული ნოტები ხარის იმისა, რაც ამ ხალხის სულში და გულში ტრიალებს და გიორგი თუ შეიძლება რომ აი ეს ადგილი ჩავთო და იქ ცოტა ხას უფი რომ გამორთოთ, შეიძლება რომ უკეთესად გამოშვით. Шуки гамот эту
არასოდეს არ იწყებს, ვთქვათ, აი ჩერქეზი კაი კაცი, ეს ყო აღარ მწერლობა, არა ვთქვათ,
ხოჟერ ვილენ ანიოვი ფასო ვარსამის რაბასია მაგრამ სიტუაცია უნდა დახატოს და სიტუაცია ხანოს გენიალურად გენიალურად ბატონო ვიშა ყველგან ყოველს ყველა გარმოს ეს ხო ვიცავი გენიალური წერალია რა ძალიან დიდი წერალია და სამწუხაროდ კიდე არ დაფასებული ეგ ვთქვათ ერთ მოსხრობას მისეს რამის ჰემინგუეისას დიდი წერალი ყველა ჰემინგუეი ოხუზას გვას მაგრამ აი ნეხტად არის მოსხრობა რომ იმსახურს ყველა ყველა ნობელი პრემიას როგორც მე ვიცი მე მან სირიაში მას მიენიჭეს პრემია იქაურმა სირიულ ჩერქეზულ დიასპორა მოგეცემა ეკუთის ყველაფერი ხოდი არასოდეს არის ისე თქვა ჩერქეზიანი კეთილშობილი კაცი კეთილშობილი კაცი არასოდეს არ თუ ჩერქეზი არის მაგალითად ის ბუნებოვანი არასოდეს არ თუ ჩერქეზი გულუბრივია ხატავს გენიალურ სიტუაციებს მაგალითად ჩერქეზის ბაშკასება როგორია გამოხატული ცხენს არაუშვებენ ჩერქეს ცხენიანად გემზე მოგეხსენება თქვენა რომ რუსებმა საშინელება ჩაიგეს თურქებმა არანაკლები რუსებმა ფული გადაუხადეს თურქებს როგორი სამხრეთ მოვასილენ ტერიტორიის შაფსუხებისა გაწყდა და ზაღარასებს და რაღაცა შაფსუხი გაწყდა წელი აი უკანასკნელ უბიხიათ იმას თავდიან ბანოს არბას შოკუმ შენკოვას ესე იგი ეს ხალხი მოვასილენ მოდო რა და გადაუხადეს რუსებმა თურქებს ფული ერთი გემი ხალხი მიიღო თურქეთს და რეიფიგრა ფული მიიღებული გაქვს ეს ხალხი რაღაცა ავიკიდოს და ფერი გემი ჩაძირეს ფერი საშინელება მოხდა საშინელება მოხდა და ხალხი ჩაძირეს ეხა ბატონი ვიშ აღწეს როგორ უნდა მაღალი სული ჩერქეზისა მე ამ ციკლის ბოლოში ვეღარ გავედი და ბაბატიერი და დღეს მეუნებოდი იყოს რომ მოდი ბოლოში გავოდე ეგრე დავწერო და მერე გამოვალყო და ამიტომ დაგდოთ ვიდაბარეკებ ხარ ამაზე როგორ უნდა ასწოროს მან მაღალი სული მაღალი და ვაშკასული სულის აი რასო სიმღერაში რომ მოვისმინეთ ჩვენ რა სიმღერა იყო რა ობახიენ და ვაშკასული როგორ უნდა ასწოროს ჩერქეს არაუშვებენ ცხენთან ერთად გემზე არაუშვებენ ხალხი აღარ ეწეოდა აი ჩვენი აფხაზეთის ტრაგედია გამახსოვს და ხალხი აღარ ეწეოდა ცხენს ვინ აიყვანს ჩერქეზი დავა დაბრუნდება უკან ის უკვებს ყოდელან გადახტება ზღვაში და მისურავს გემი ვიქნება რომ კანჯოს უნდა დაეციოს ფერავდნენ უნდა კანჯოს ეძრო ავიდეს ხეინა კაცი არა კანჯოსაც გაასწრებს და ტალღებში უყვება ცხენთან ერთად რუსები მოდიან და საშიერებს ჩადიან ადაგულებენ არის არ არის ბატონო შეიძლება ახსენები და ერთი რუსი ეუბნება ჩერქეს რომ პეტერბურგში დიდი სამსახურიანი სახლია ჩერქეზე მოს ლასიზა როცა ვიცა რა ხალხს იძულებულია სამსახურიანი სახლია აჭიროს იმერა გულუბრივია მას ვერ წარმოუდგენია თურუშის მეფეს ვიცა თავზე საკრალად არ ჩემთან რაღა უნდა მეც რაღაც მართოს აი ამ მიდას ეს არის ფანტასტიკური მოთხრობა და ასევე არის აი ბოლოში ვერ გავედ ვერკო მე დღეს არ მეგვა გუშინო და მე ხუთხარში ვიყო ვერ დავამთავრე შე ნორმალი ვერ ვიყავ და მიჩი საბათ ვერ დიმომჩა სიმის საშუალებას რომ ამ რომანზე დავწერო ცოცხლო და მე ეს 4-5 წელი უცავი ხე ორივე ვარიანტი და სხვა სა მე ვიცი ზოგი ვიცი და რუსულად მოგესერება ჩემო თავო რუსული ისოდა და დავწერე ეს 4-5 წელი 4-5 გასაფხულია მახსოვს როცა ეს ამიგითხე და დავამთავრე თუ არა და დავწერე წერილი აი 4-5-ზე და ამ წერილის ისტორია უნდა თქვამაის ეხა ჯერ თავისთავად აინც ასე არ იყო რა შორო დღეს გონია რომ ისეთა ოგონიზებს უკვე კბილები დასუთილი ჰქონდათ 60 წლების მოსმოციაში და უკვე ხალხს აღარჯეროდა რა ოგონიზმის და თუ იმას რაღაც საქმე ებარა რედაქტორი იყო ის რა ის თილობდა რომ ნახაკაცი არ გამოჩენილი იყო და რაღაცა დაემიჯნა ასე არ იყო ოდნო გივი და რაღაც ასე ეს ახლა გონია თუ თქვა მაგალითად ბაბადიეს ყველა მარა ის ხალხიანი პერიოდი უარესი იყო ვიდრე მაგალითად მე ასე თვითო რა იყო ხალხი უარესი იყო ვიდრე ის არ გინდა ახლა მეფტან ეხი ვიზას მაგით უნდა დამეთანხმა იმის დამეჭი რა ის არის აშკარად ხელი მოწყობარი გაჟღილი ერთი რამით არასიძულვილით არამედ ერთი რამით რომ ესე გზა რა ექსპანსი როგორი დამწყებელია რუსეთი როგორი მაგრამ ეს არის შენიმთებული რასთან მიხეილ ოხლი ახერხებს იმას ეს არ არის სიძულვილით გამწყობელი ახერხებს იმას რომ ეს დამწყებელი თვითონაც უბედურია და ფაქტიურად დასუნა რა არის მე მიწერია შემდეგში რუსის მეფე დანაშაულურ ომს აწარმოებს არა მარტო ჩერქეს ხალხთან არამედ საკუთარ ხალხთანაც იმიტომ რომ ეს ხალხის გაუბედურებულია ეს 25 წლის რეპუტაცია წამოყალიბებული რუსი აქ რუსი ოფიცერი გადადის ჩერქეზების მხარეზე რუსი ოფიცერი იკლავს თავს რაღაც ხრება და ეუბნება ნიკოლოზ პირველის პორტრეტს
ქვენ უდიდებულესა და შენ დამირწმუნებული სასაკლოზე, სასაკლოზე ყველაფერი სრულ წესრიგში ამასაც რუსი ოფიცერი ესე იგი ეს არის დიდი მოთხრობა იმითაც რომ აქ არ არის ეს რუსი აი ჩვენ დამკობელი ხარ და ჩვენ აი ხალხიოთ არა აქ ჩანს დიდი ტყივილი იმისა გამო რომ ის დამკობელი საცოდავია და მონა ის დამკობელი 25 წელიწადში ჯარში უნდა იყოს მერე მისი სული გათხოვდებოდა ამ შვილს გააჩეს უკანონო სხვადასხვა და მერე სახი წერილი მოვა რომ მამუზა საწოდება შეეწია არა და ეწინებიან კოტრას იმ შვილობის მოყოლა ვაშკაცი ხალხის გაუბედურებას ეხლა რო ეს დავიკითხე ძალიან შემძრული ვიყავი და დავწერე წერილი და დავიწერე რედაქცია სირბილი და აი მაში გავისა ეთქმა ნახე ბატონები შეხოდოთ რა ანუ 85-ში ნახე უდა მივიტანე რედაქციაში და არ დაიმიტეს ეხლა ისი სასწაული იყო 85-ში დავიწერე ეხლა ისე რა არის კარგად გამიგე ჩემპიონი ზიმე იყო იმიტომ რომ მე არ შეიძლება უნდა გამოვსვდე რომ დამესმინა წერალი რა მე თქვა ნახე და ბიჭი ხიზე უნდა გამელოდა მე მგონი გავიერე და ხო მარა ეხლა მოცხრობა კიდე სხვა რამეა ეს მოცხრობაში სიტუაციით იხატება ეს სიტუაციის მეშვეობით ხატავს ბატონები შე დამკლობას და მიდიკოს მოკლე რაღაცა პიტაპი თქვას ეხო თუ სიტუაციით აკარეთ ახატო მე ხო აღარ გადმოწევთ მოცხრობას არა ამ გენიალურ მოცხრობას ხო და მივიტანე ვინცი ნახავ ყველა მითხარ გასო შენ ხوار გაგიჭდიო ესო დაიბეშ და არ გიწევს რაღაცა ამას წერს ვერ დაბეჭდ ორი წელი ვატარე ეს წერილი და მე მოხდა ისე რომ ბაბონის უნდა გადავხიო ლიტერატურულ საქართველოსში ცხოვრებული ვახტანგიძე ბატონი ვახტანგი იყო რედაქტორი და არა ვარ მე მასთან მართალი ხო და მე რაც მოხდა რა ამ წერილის გამო ესა მან ორი წერილი არ დაიბეშ და ერთი იყო ასე პოლიტიკური ხასიათი ჰქონდა და მეორე იყო აი 82 წლის გაზაფხულზე როცა ეს მიუტანე 82 წლის გაზაფხულზე წერილი იყო ჩემი სამანიშვილის რედაქციის უარყოფითი რეცენზია იყო ფილმისა უარყოფითი რეცენზია იყო სამანიშვილის ფილმზე სამანიშვილის რედაქციის ელდერ შენგელაის ფილმზე ხო და მან მითხრა რომ მე ის ფილმი ნახე წინასწარ მე წავიგე 60-ჯერ ფურცელი ფიას ის ფილმის ასე სცენას ეკრანიდან გადმოწერილი სცენას და მიუტანე ეს წერილი ბატონ ვახტანგზე უთხარი დაემიძეს ვახტანგიელზე მითხრა რომ იცი რა ფილმი ჯერ არ გამოსულაო და გამოიდეს რომ ნახავ და მე ეგ გამოვიდა ფილმი ეკრანზე. სწორი დანერიზე მივედი უცხარიში. ნახე მეთქი რა და ვერ მომისალებ რა. ისე ეს ფილმი დიდი წარმატებით არსებობდა. დაყოლებაში და ორ სამ წელიში მოიხსნა ეკრანებიდან. ვიდიოდ ყველაზე არ მეზარეო. ახალგაზრდაობა შე. ვიდიოდ მეორე ბატონობა ნახე თუ არა დაგერა რუსთავში მეგიყიდი. ოსკავიან ბილეთს და ძალიან დავხედოთ ისევე რა. მეგიყიდი ოსკავიან ბილეთს. შეხოთ ერთ საქართველოს გაგებს კაცო. სისკის აღმოჩენა გამოსებელი ხარ. აი რა რას მოთამაშე. ბოლოს მითხრა ჩაგედა კარგია მითხრა. აი ცხენიო რა, ვეთმაც ხო ცხენიო შენიო რა. როგორ არ ნახეო, ნახეო. ცამდე მართალი ხარ მითხრა. არ უწოსე. არ არის ეს რა. აქ ეშ მე გააკეთე ხარ. აუ გენიალურია ისო რა. ბაბატია სხვა წერილის არა, მას მე ახალზეული აქტუალური მის სისფერფებზე ხო და არ გამოვიდაო და მაგრამ ვერ დაგიმიჭდა მაინც რატომ ეს კიდა. ჩვენო ზეპირი მიჭირდება გვაქვს რომ წელთა კავშირის პილოტ დივანზე და კინემატოგრაფისტთა კავშირის კიდევ ხატორთა კავშირის კომპოზიტორთა კავშირი უარყოფით ეზეზი არ დაგვეშთოს და ვერ დაგვეშთოს შენი ჭირი რომ არა ემბიციები ასობას რა ვითხარ ამის შემდეგ ჩემ წინააღმდეგ რომ მოვიტანო წერილიო თუ არ დაგვეშთო და რაც კიდე მოვიტანო გამოცხადე ახლა გასო ცისკარ მარდაბეჭი და იქებო ჩემ ამხანაგვა ჩადო პაპკაში და ჩემი კურსელი იყო და დაყოფილი მოგე იყო ვაზებრიე სანარიმე ჩემ რაწავია წერილი და აი ახლა ვერ ნახა ახლა ვერ რაღაც აბკას აწერე ტაბუ მე ხო აღიშნება მეთქი არა აბუში როგორ ჩავდები შეიძლება არა გამოიღებს ეს ნოხვისგიზე წერილი მეხნა ეხლა ზე ტაბუში ეს ტაბუირებული ის არის საქართველოს თუ გამოიღე რა ასე ქონდა ხოდა მე ეხლა ვიხელთე დრო და ვახტანგიელზეს მიუტან ეს ხოდა მიუტანე მეორე პირაში და ესე აი ბატონო ახლა ის რაფირენის არის არის ჩემ ენაზე დააბიო ეხლა მე უცხარი შევ ბაბა რა გაუჭერი ხარ? მე ასე ვნახავ, თავს ეძლევ. ეხლა რომ ხა ისმა დაემიშო რა. გამოდაგე მიშო. ვიხელ ოფიცერი მას წერდი. არა, 82 წელი, 82 წელი. ეხლა ბატონ იურის კითხე. ესე სამ გავიგე იურა ბაღელის მეშვეობით რომ 22-შია დაბადებული და ეხლა 60 წელი ხდება, მე ვთქვი და ხო ბაღელი წერდი, იო, აი წერალიო წაკითხული აქ. ბაღელიო. მე ვთქვი, აი ხა უნდა დაემიშო მეთქი ეს წერილი. თქვენ როგორ სიცის მეთქი? წერა
ჩვენი მეგობარი ქართველი წელები იესალმე ტრაფარეტული ზეო ბატონი გაგერ ცისული ტრაფარეტული თეატრ გაშულა ტრაფარეტი ამოიღებდნენ ამის გვარ შეასმენი იმის გვარ აი ეგ სამუზვარი მომთარდა თან აღარ გამოიშვება ეს შეამი ისაც კიდევაც ნუ საიმინო წელი დაბეჭდეთ ხო ბიჭო რა გადახედა უდოდ არ წაიგიხა არ წაიგიხა რა დღეში რა უხერხულობაში ვარ ესე ხა ჩანსო ვინჯილია მომიტანო დამიდა კარ დამიდა ეხლაო და ვიცხო მიშელო ფიცკება 60 წლისო და მასე მაგო საიბილეო წერილი დაწერილი ჩანსული ჩემს ხელში გაიზარდა ეხლა სისტმის რედაქტორია და უარი როგორ უთხრა არ გამოვა რა არ გამოვა იმას აქ შეიძლება ერთ კუთხრობაზე გავა თუ აღარავს გონი წაიგიხა და წაიგიხა არის ხო და ეს კარგად აღარავს ამიტომ მე ვერ დაგემიჭდა ნუ ძალიან ორიგინალურია იმით რომ ის არის ფერი მისი შემოქმედებოდა შეგაქ ერთ კუთხრობაზეო და ეხლა იმას ხوار გავწირავ საიმილო წერილებს თელ შემოქმედებაზე ვარ და თუ კიდევ შენ რაღაც აზერ ეგეთი და შენ წერილსაც დავეჭდა რა მე უკეთ მომიცინა და გამეცინა ხელს წამოვედი და ძალიან ახლა დავამთავრე ვერსტაბარო წამოვედი და დადიანზე უკვე სიტყვის რედაქცია და იქ ჯაზო ინჟინერი დანიშნული რედაქტორი სისტემი და ნათო მოიარა წერილმა ხო არავინ არ მეშტავს მივედი ახლა ჯაზოსთან ჯაზო არ იყო მაშინ რედაქტორი და შეესწავლა დავუშვიდა ასე რედაქტორს სხვადასხვა არ ვიმართ. იმართავდი გამყოფილების ამგეზა. შევედი ჯანსუს ინჟინერსა, მე ვთქვი. ჯანსუ ბატონო, გამარჯობა, მოგინდა რედაქტორო, მადლობა მითხრა და დაჯექი, დაჯექი და მე ვთქვი. ისა. რა ხერიმეთი დაწერეთ ხო წერილი? ისა. ამაგი ესე ისა, მიშანო ისევე თქვიდა. არა, გასო. ასე უსვათ როგორ დაწერდიო. ასე უსვათ როგორ დაწერდიო. ნახევარი საათიში დამირეკა. ახლა დამირეკა ვახტანგელიზე ხო დაწერე წერილიო მიშა ოღონდ სამოდი წხდება და ასე უსვათ როგორ დაწერდიო ამას მე ვახტანგელიზე გამოგზავნილი მე ვუცხარი აი ბაბადია ხერ სხვაში ძალიან უზელური ის ვიხარ ეს ეშმაკოვა რა ვუცხარი ეხლა იქ ვიყავი და მე არ მიმეჭდას მოცხარი და ამიტომ მოიგონა დაგაბრალა შენთ შეწუხდა ძალიან პატრიოტიზმი ბაბადი მოსვა განაცხადა ეს ძალიან პატრიოტიზმი ურთიერთობაში ჯაზო ვიჯილიანები ხმოს ეცელიო წაიგით. ის ხაი ასე არისო. ფილოსოფიაში ნაოში დაგევიშთა. მოთხრა ორი ზერმიზად იდავთქეს. მე რა ვთქვი? ხოდა დაძლო დავიშთა 90-ს. ეს დაი ასე დაიბეჭდა ეს წერილი და კიდე მეორე დღემდე ვთვლი. დღემდე ვთვლი ჩემ საუკეთესო წერილად, იმიტომ რომ ნაწარმოებია საუკეთესო. აი ვიზა შინაარსი თუ მოგიყოლა, მაინც ძალიან მაგარი იქნებოდა, ძალიან მაგარი იქნებოდა და ეხლა იმედი მაქვს რომ სისკარი ისევ აღორძინდება. ბავშვი ეგეთი იმედი და შემოდა აუცილებლად დავწერ უგე ჭარბაგასაკში წელს ბატონ მიშაზე იმიტომ კიდე ვიმეორე ეს დიდი ჰუმანისტი იყო არა იმიტომ რომ სიჯბერე საქართველოსში არა იმიტომ რომ პორტალში აშენა ჩე ბატონო ხიდის კიდა სოფაზე ზრუნავდა და ქვეყანაზე ზრუნავდა რა იგი საერთოდ კაცობრიობაზე ზრუნველი კაცი იყო და ამ წელს იმედაა ჩვენ კასა მოგცა ქვეყანა გვაქვს მთავარი ფერზე და არც ერთი ფერი ამოორდა აი მოზაიკაში არ შეიძლება ერთი ყველა შეერქესული ტონი ერთი მშვენიერი ფერი იყო გასულებისა რომლის გაქრობა არ შეიძლებაოდა აი ამას წუხდა ისა და წუხდა და აი ეს დიდი წუხილი მან დიდი ხატული ოსატობის გამოსახა დიდება ისა თქვა სრულად ვეთანხმები ბატონ ამირას როცა ის როგორც მწერალი და რა თქმა უნდა პირველი რიგში ის მოთხრობა რომელსაც მან ისაუბრა ამ ორი კავკასიური ცხოვრებიდან ერთ-ერთი ეს იყო პირველი ის ნამდვილად უფრო მეტ დაფასებასა და შეფასებას იმსახურებდა ხო მე თვაქნას რომ ეს მწერალი დაწარმოებები ცოცხლობდა ამიტომ შეიძლება დასაწყისად მივიჩნიოთ რომ აი დღეს აკრძალდება საქართველოს ჟურნალისტთა შემოქმედებითი კავშირის თავმჯდომარე ბატონი ჰამიდგეგი, რომელსაც აქვს ასეთი ვიწურა ბატონ მიხეილ ლოხე, ქართული ჟურნალისტიკის და კავკასიის ხალხთაშორის მეგობრული ურთიერთობის გავითარებაში შეტანილი მნიშვნელოვანი წლისათვის გარდაცვალების შემდეგ მიხეილ ლოხიცკის. მე და იურას და ბატონ ჰამიდგეგი კიდევ თქვენ თქვათ ორი ოდესი იყო და უკვეროლის ხოლისა მოგესალმებით ფენოლის საზოგადოება შეიკრიფა ფრეს და ბატონი მიხეილი მე მგონი კაცობის ღირსებისა და აი დღევანდელი სახის ერთ-ერთი საუკეთესო მატარებელი პიროვნება არის.
საინტერესო ის არის, რომ დღეს განსაკუთრებით ფასობს და განსაკუთრებით კრიზისი არის ლაშკაცობა და კაცობა. თქვენ კარგად მოიხსენებათ, რომ ლაშკაცობის ფასი იყო ყოველთვის განსაზღვრული ერის სიმდიდრის და ერის კულტურის. და როდესაც აგერ ბატონი ამერანი გამოვიდა და მოყვა ძალიან საინტერესო რაღაცებს მითხრეს ჩერქეზთან ურთიერთობის საკითხებს მითხრეს, დღეს ვერას უფრო აქტუალურია და არანაკლებად აქტუალურია იგივე რუსეთთან ურთიერთობის საკითხები, თუმცა რუს ხალხთან დამოკიდებულია შემგონი არც ქართველები, არც ჩერქეზები, ურთიერთობის კუთხით მგონი ხალხთა შორის პრობლემა არ ყოფილა და ყოველთვის აბსოლუტურად მეთვალყურეა თქვენ ამერაც, რომ რუსეთი პირველში ჩაგრავდა ხოლმე საკუთარებს და მერე განცხადებდა სხვაზე მარკინა გაორდინარი, ესაც ის ასეთივე აქტუალური არის, ესე დაწარმოებული და მისი შინაარსი. უბრალოდ ხომისა ჩვენ ჯონასაა შემოქმედებით მან კავშირმა ჩავთვალოთ, რომ ეს ეს ობლიგაციები, მისი მოღვაწეობა, არამარტო მწერლობის ფასადით, არამარტო ლაშკაცობის ფასადით, არამედ ქართულ ჟურნალისტიკაში შეტანილი სულისა და ასევე კავკასიის ხალხაშორის ურთიერთობის განმტკიცების ფასადით და ივანე ჩეთვალ საქართველოს დამსახურებული ჟურნალისტის წოდება ერთადერთი ორგანიზაცია, რომელსაც შეუძლია ეს განუხატოს ეს გამოკიდებულია ფასადის პოზიციურად ჩვენ წარმოგვიდგენთ ხოლმე ადრე ჯერ კიდევ სოციალური კომუნიკაციაში ამჟამად ერთადერთი არის ჟურნალისტურ ორგანიზაციებში რომელსაც ამ მორალური უფლება და ნამდვილად ასეთ ღირსეულ ადამიანს ცოცხლობას მიანიჭოთ ეს ღირსეული წოდება. მიულოცო ასეთი ღირსეული მამის და ღირსეული შვილი არის. აი, ვაშ გაიგავჩება. ძალიან დიდი აქტუალობა. აქტუალობა მიულიდან იწება რა. მისი ვაჟკაცობა, მისი მოღვაწეობა, მისი სამართლე, ცხინვალის შვილები გაზარდა. ყოველთვის საქართველოს გვერდითისგან სხვანაირად როგორ შეიძლება ყოფილიყო, მაგრამ უბრალოდ მინდა დღეს კიდევ ერთხელ შემოვა მოგილოცო ის აი ასე უყარს მამაშე და შენი გვარი შენ მეგობრებსა და იმ ადამიანებსაც ვინც შენ არ გიცნობს იმიტომ რომ ის მოღვაწეობა და შემოქმედება ეს არის მაგალითად ბატონი გიშას გარდაცვალება სწორედ ზოგადად საერთოდ რა თქმა უნდა ის ყოველ შემთხვევაში და უბრალოდ იმ წლებში როცა ეს ქართეხილები დაიწყო კავკასიაში სრულიად ღრმად ვარ დარწმუნებული ის რომ ცოცხალი ყოფილიყო იმ პერიოდში ის უზარმაზარი ავტორი განუზომელი ავტორიტეტი სარგებლობდა მაშინ კავკასიაში და ყაბარდოში ყაბარდო-ბალყარეთში ადიღელში და სხვაგან სხვაგან ის უეჭოდათ იქნებოდა პირველ რიგში, შვიდობის ყოფილთა რიგში, შვიდობის ყოფილთა რიგში და მასზე შეეძლო და მას ბევრი ამის გაკეთება შეეძლო. ძვირფასო მეგობრებო, ჩვენ კიდევ გვეყოლებია გამოსვლები, მაგრამ რომ არ გადაგღალოთ, დღეს ჩვენთან არის არაჩვეულებრივი ქალთა ფოლკლორული ანსამბლი სათანა. ხოთა მე მინდა რომ მათ თხოვოდა შეასრულონ ისინი იმღერებენ ნანას სხვადასხვა კუთხით. ნანებს ხო სხვადასხვა კუთხიდან. Thank you.
Thank you.
ქალბატონ მაკას ფილინას ორიოდე სიტყვა დროგის ახლოს იცნობდა ბატონ მიშას მის შემოქმედებას და შეიძლება ქალბატონ მაკა Я тогда работала в университете и одновременно в таком дивном заведении, как Музей дружбы народов Академии наук, ну, который очень много сделал, кстати сказать, для взаимосвязи. И меня вызвал покойный уже Тему Батурашвили и Игорь Богомолов и сказали, у нас отмечают 60-летие писателя Лохвицкого, ты будешь делать основной доклад и анализ его творчества. Абсолютно для меня был неизвестный автор. Да, ты сможешь, вот и все. Ну и тогда еще речь шла не о новеллах, то есть не о гробовом куле, не о поиске богов, а в основном о новеллах. Военных, потому что вот он... Миша был фронтовиком, и очень многие его рассказы посвящены войне, это его одна боль. Там были новеллы о Кортанете, и были новеллы, которые в Калуге он писал, потому что был в его жизни калужский период. И сказали, это очень серьезная работа, я и серьезно отнеслась, значит, тогда к этому как литературному заданию. Ну и проанализировала. Потом, после этого была встреча, и Михаил Юрьевич сказал, я думаю, поручили почти девочке, что она может понять там об этих военных рассказах. Да, и опасался, но думаю, сказали, сможет, я уж промолчал. А потом он сказал, знаешь, что он мне не раз это говорил, и мало кто мне это говорил, у тебя, говорит, абсолютный слух литературный. Мне говорит, так, пана, в общем, мы стали близкими людьми. И я могу считать его в определенном смысле крестным отцом каких-то начинаний в своей жизни. И довелось мне писать о нем, когда появился «Громовый гул» роман. Но это было событие литературное, безусловно. Он открыл целый мир. Он открыл мир вот этой трагедии 19 века, который пульсировал живой болью сегодня. Это бывало ведь очень редко. Там есть несколько сцен. Вот эта сцена массового самоубийства, когда лежат эти люди, выбирая для себя медленную смерть вот, на солнце или смерть на чужбине, это сцена какого-то библейского масштаба. Причем очень органично писал Михаил Юрьевич. Я вот сейчас думаю о его великой органике, ведь в нем соединилось несколько культур. Это такой яркий пример, когда на стыке культур такие ценности. Он и черкесам был предан вот до глубины души, вот потом Амира сказала «песвепзе», да, что мало кто так вот искал свои корни и отдал такую дань, и при этом чувствовал эту органику. Михаил Юрьевич и поляками интересовался, потому что Лохвицкий, польская фамилия, это один из польских офицеров, когда воевал, тогда он усыновил этих сирот, и он говорит, я должен и эту линию выяснить, потому что она тоже как-то была затеряна. И русской культуре дань отдавал, а вообще в первую очередь был по-настоящему органически тбилисским человеком. В том вот редчайшем для всей мировой культуры сочетании нескольких разных народных, национальных стихий. И я вот сейчас понимаю, что очень много интересных, действительно, каких-то серьезных тем в связи с его творческим опытом возникает. Во-первых, вот
только несколько человек в русской культуре с такой болью описали на русском языке судьбу Кавказской этой войны. Я не хочу, может быть, сравнивать масштабы, но Льва Николаевича с Хаджи Муратом, но это в одном ряду безусловно стоит. И поляки, потому что другая, и поляки, потому что фактически кавказские народы были в основном бесписьменными, оставили документы русские, которые по другую сторону баррикад были поляки, и вот несколько человек. Поэтому это действительно огромный дань и подвиг. Он любил этот роман вот так, как свое детище. А этот роман был его последним детищем, вот таким вот, как у Пастернака был «Доктор Живаго». Мне много раз об этом говорит. Хочу вспомнить, сколько сделал для издания Михаил Юрьевич. Он был в Миране, работал, руководил русской редакцией. И очень многие поэты, которые мирового значения не могли быть изданными там в центре, в Москве или в Ленинграде в то время, ему удавалось это провести. И однажды он поручил мне и Елене Ясашвили написать половину примерно книги «Русские писатели в Грузии». Ну, другим там, Валентине Балуашвили, Липко достались уже устоявшиеся времена, 19 век, 18 и начало 20-го, то есть уже, к несчастью, но покойные писатели, а нам живые. Это было очень сложно писать о живых, то есть о живом литературном процессе. Когда я принесла, и там о нем было, о прозе, из прозы, самая значительная часть, то, что был Эммануил Фейгин, был Владимир Осинский, там разные были авторы. Ушан Гиревич, он сказал, что ты делаешь, я редактор. Я сказала, Михаил Юрьевич, мы не можем нарушать масштаба. Вы ведущий прозаик сейчас, и ничего с этим не поделаешь. Он был необыкновенно скромным человеком и необыкновенно каким-то вот сказал Батуми Амиран об этом, что он органически описал. Он был органически соединял в себе эти разные культуры, поэтому мы его действительно недооценили. И я думаю, что вот сейчас еще что-то сделаем. Не только для его памяти, а для того, чтобы ощутить в себе вот такую высоту человеческую, которую постепенно в эти ужасные годы люди стали терять. Но то, что вот было сказано, что если бы он дожил до этих страшных 90-х, когда была война, и он бы много сделал, безусловно, но он был по-своему счастлив. Он жил еще в те времена, когда литература была главным духовным каким-то корпусом человека, когда мир был литературоцентричен. Сейчас бы, наверное, он по-разному бы смотрел на читателя, да? Кидер Тимми, да, того. Трес Аранхолот, потом и Миша с Солнцем, Сахаром, Трес Ари Михо Берушвили с Сахаром. Михо, Ухмеси Мадлова. Тех учителя, Саши Мерси Самуша, Ари Романи Сахаром. და როგორც ახანდა თავდა დავნიშნე ამ ციგზე თად მუშაობდი აი შენ მეგობარი ლაშა დადიანი იყო რედაქტორი და მე ვფიქრობ მაგას უნდა რეაქციონის ისმა თავისი დამოკიდებულება თქვა ციგთან დაკავშირებით მოგესალმებით მეგობრებო ძალიან სასიხარულოა ასეთი შეკრება მასშტაბური და მრავალეროვანი სანამ მოგახსენებდეთ ჩემ სათქმელს მე მინდა ერთი ჩემი პირადი შტაბიშტილება გაგიზიაროთ რომელიც მე გამიჩნდა ამ წინვალე წიგნის საკითხის შემდეგ ბავშვობაში მოგახსენებათ ყველას ჩვენი საყვარელი წერილები გვყავს საყვარელი ნაწარმოებები რომლებიც დაუვიწყარია ჩვენთვის და ჩვენი ცხოვრების სხვადასხვა მონაკვეთში ვიხსენებთ მას სხვადასხვა ეპიზოდს ამ ნაწარმოებებიდან, ჩვენი საყვარელი წერილების შემოქმედებიდან. მაგალითად, ბავშვობაში ძალიან მიყვარდა ჯეკ ლონდონის მარტინ იდენი. ასევე
უოლტერ სკოტის აივენჰო, ეს ალბათ ცადია წაკითხულები გაქვთ და დიდი შტაბის დელეგაცია გაქვთ მიღებულები და უცხარი შტაბის დელეგაცია. ასევე ინგლისელი წერლის ნაწარმოები და მრავალი ციფრული საყვარელი ნაწარმოები. მე ესე იგი გამონათქვამია, ერთი ქართული ბრძნული გამონათქვამი, რომ რაც ერთხელ ცხოვლად სულს დააჩნდების, საშვილიშვილოდ გარდაეცემს. აი ბავშვობაში ჩვენაც აგვიკითხავს და საშვილიშვილოდ გადმოგვეცა ჩვენეს და ვიხსენებთ აი ყოველ მოხერხებულ მომენტში, აი ეს ორგანულად შეერწყა აი ჩემს ფსიქიკას, ჩემს პიროვნებას, ჩემს არსებას, აი ეს ნაწარმოები, ესე იგი ღმერთების ძიება ბატონი მიშა ლოხვიცკის მიერ წყინვალით დაწერილი. ეს ნაწარმოები ჩემი აზრით ახლა მე ლიტერატურაცოდნი არ გახლავართ, მე გახლავართ თარგმნელი გერმანისტი და ასე შემდეგ, მაგრამ ესე იგი ეს ნაწარმოები სამუდამოდ ჩამებეჭდა მეხსიერებაში და ის რაღაცნაირად ჩემი ფსიქიკის ორგანულ ნაწილად იქცა. ჩემი აზრით ქართულმა თარგმნელობითმა ლიტერატურამ შესანიშნავი საჩუქარი მიიღო, დიდი შენაძენი მიიღო აი ამ ნაწარმოებით. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ეს ნაწარმოები ქართველი მკითხველი მას თავის ერთ-ერთ სამაგიდო წიგნად ჩათვლის და ღირსეულ ადგილს მიუჩენს თავისი უსახმარლესი ნაწარმოებების გვერდით. აღნიშნული წიგნიდან ქართველი მკითხველი გაეცნობა, უფრო ახლოს გაეცნობა ჩერქეზი ხალხის ტრადიციებს, ჩერქეზი ხალხის ნეჩვევებს, მათ თავისებურებებს, მათ ცხოვრებას უფრო ახლოს გაეცნობა, უფრო შეუყვარდება ეს ვაჟკაცი გმირი ხალხი და ესე იგი უფრო მეტ სიახლოვეს იგრძნობს მათთან. ესე იგი აი აქ ჩვენ ვხვდებით ვაჟკაცურ სულისკვეთებას ამ ნაწარმოებში, ძირძველ ტრადიციებს, რომელთაც ახლაც ღირსეულად ატარებს თანამედროვე ჩერქეზი ხალხი. მიუხედავად იმ გაჭირვებისა, იმ ესე იგი ძნელი პირობებისა და პრობლემებისა, რომელსაც ახლა იმყოფება ესე თვითონ ჩერქეზი ხალხი. თუმცა მკითხველი რასაკვირველია თვითონ წაიკითხავს ამ ნაწარმოებს და პირად შტაბეჭდილება შეიქმნეს ამ უაღრესად საინტერესო და სასარგებლო წიგნზე. მე უბრალოდ ერთხმასაც დავამატებ. წიგნი, რომელიც მიხეილ ბერუშულმა თარგმნა, თარგმნილია ბრწყინვალე ქართულით. თარგმნილია ზარღვიანი, ნატიფი, დახვეწილი ქართულით და მე ისეთი შტაბეჭდილება მჩება, რომ თითქოს მიხეილ ლოხვიცკიმ ეს ნაწარმოები ქართულ ენაზე დაწერა. სინამდვილეში მოიხსენებათ, რომ ეს რუსულენოვანი ნაწარმოებია, რუსულიდან თარგმნა ბატონმა მიხეილ ბერუშულმა, მაგრამ ესე იგი აი ესეთი შტაბეჭდილება მრჩება, რომ თითქოს ქართულადაა დაწერილი, იმდენად მაღალი ოსტატობით გამოირჩევა ბატონი მიხოს მიერ თარგმანი და ეს შესრულებული წიგნი. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, საერთოდ ესეთი სინატიფე ზარღვიანი მდიდრული ქართული ენა დამახასიათებელია ბატონი მიხოსთვის და ამდენად აქ დიდად გასაგვირი მაგრამაც არაფერი არა. დარწმუნებული ვარ ბატონებო, რომ წიგნი, ეს წიგნი მიხეილ ლოხვიცკის ღმერთების ძიება ღირსეულ ადგილს დაიკავებს ქართულად თარგმნილი მხატვრული ლიტერატურის საუკეთესო ქმნილებებს შორის. მადლობა. ახლა მე ისე მინდა ვთქვა არაჩეულებრივ მოგონებს, რომ მივიღოთ აფხაზური სიმღერა. Ha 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 ha
Ასეთი
გმირი ხალხი, ლამაზი ხალხი ტოვებს კავკასიას. ასევე აფხაზების მიმართაც, აფხაზების როცა გადასახლება მოხდა აფხაზთა ნაწილის, აი კოდორის ხეობიდან და სხვა, მაშინაც ქართული საზოგადოება დიდი გულისკვილით გამოეხმაურა მას, მათ შორის იაკობ გოგებაშვილი და სხვები. ეხლა ბატონ მიხეილ ლოხვიცკის ეძღვნება დღევანდელი დღე და ეს არის ძალიან ნიშანდობლივი. იმიტომ რომ მან თავისი საუკეთესო ნაწარმოები, შესანიშნავი ნაწარმოებები მიუძღვნა სწორედ ამ ჩერქეს და ტრაგიკულ ბედს. კერძოდ მეხტატეხა, რომელსაც გრამავოი გულ, მე რუსულად ვიცნობდი იმას და შემდეგ მქონდა ბედნიერება ამის შემდეგ უკვე აი ეს თამარ უჯუხუსთან შევხვედროდი მას და გამეცნო სუფრაზე ვიყავი. თამარმა დაკვატიჟა ეს სტუდქალაქი მოგხსენებათ, ასპირანტების კორპუსი იყო და იქ ჩატარდა, ჩერქეზები იყვნენ, აფხაზები იყვნენ და ჩვენ ქართველები ვიყავი და ბატონი მიხეილი იყო და ძალიან დიდი შტაბეჭდება მოახდინა ჩვენზე მისმა პიროვნება. ეს იყო თვითონ აი ჩერქეზი ხალხის საუკეთესო წესების განსახიერება. შემდეგ გამოვიდა აი ეს იგი სწორედ ამასაც რუსულად ვიცნობდი, აი რომელიც თარგმნა ეს პოისკი ბაგოვ ღმერთის ძიება, ღმერთების ძიება, ღმერთის ძიება შეიძლება იყოს. ეს შესანიშნავი ნაწარმოები, გაგრძელება ფაქტობრივ იმ ნაწარმოებისა, ის თუ ომს ეხება და იმ საშინელებებს, ომის საშინელებებს, რაც ამ ომს მოაქვს ჩერქეზი ხალხისთვის, რაც ამ ომმა მოიტანა და საერთოდ ჩრდილო-დასავლეთ კავკასიისთვის და მთელი კავკასიისთვის, ასევე ეს არის გაგრძელება, უკვე ომის შემდგომი პერიოდია აქ ასახული და აი ეს სასიყვარულო თითქოს ისტორია, ეს ადამიანები, ეს ოზერმესი და მისი ჩებახანი ტოვებენ საზოგადოებას, თუმცა ბედნიერება და თავისუფლება იპოვონ და თებში მიდიან, არა? ეს არის ძალიან საინტერესოა და მიუხედავად ამ ტრაგიკული, აი ახლა შეწია იქ რაც არის, აი ტრაგიკული ამბავია, არა? იქ განადგურებულ აუსტოვებენ, იქ და დამწვარ სოფლებს ტოვებენ და მიდიან. მაინც ფინალი არის ძალიან ოპტიმიストური ამ ნაწარმოებისა. იქ არის რომ ორი ტყუპი შეეძინება, ტყუპი გო ვაჟი და ტყუპი ვაჟთან ერთად ბრუნდებიან სოფელში. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე მინდა ვთქვა რომ ეს ერთ-ერთი საუკეთესო ნაწარმოებებია, საუკეთესო ნაწარმოები რომელიც შეხება კავკასიის ომს, კერძოდ ჩერქეზთა. აი თქვენ დაასახელეს აქ ლევ ტოლსტოის ჰაჯი მურატი, ასევე ბაგრატში კუპას უკანასკნელი უბიხი. მე უნდა თქვა რომ საზოგადოება არის ის კიდევ ერთი მწერალი არის ასეთი ხაბარ დაბანო და არის პრაძელკინა კავკაზე ასეთი ნაწარმოებია და აქ არის აღწერილი საშინელება, აი პირდაპირ ამაზრზენი სცენები, როგორ გზავნიდნენ ჩერქესთა მოჭიდო თავებს გერმანიაში ცდებისთვის, სცენის ჩასატარება. აი ეს ის არის, ეს გამოსცეს ჩერკესკში ერთი 20-25 წლის წინ. საზოგადოდ ეს ძალიან დიდი მნიშვნელოვანი საქმეა. თვითონ ეს ბატონ მიხეილი გახდა შესანიშნავი ჩერქეზი, ამავე დროს შესანიშნავი ქართველი მოქალაქე. საქართველოს მოყვარული, ის რუსეთში დაიბადა, რუსული განათლება მიიღო, მაგრამ საქართველოში გაატარა თავის ცხოვრების ყველაზე დიდი ნაწილი. და მადლობა ეთქმის მე მგონი ბატონ მიხეილს, ჩვენს მიშას ბეროშვილს, რომელმაც ეს ნაწარმოები თარგმნა შესანიშნავად და ჩვენ დარწმუნდით, მე ალბათ მე ბოდიში შესანიშნავად ვამბობ, იმიტომ რომ ვიცნობ მიხეილის გემოვნებას, მის სხვა თარგმანებს და ალბათ ეს იქნება კარგი თარგმანი და ეს იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მოვლენა ჩვენი საზოგადოების ცხოვრებაში და მე მგონი ხელშეუწყობს იმ სიმპათიების გაღვივებას, იმ სიყვარულის უფრო გაძლიერებას, რაც ჩვენ ორ ხალხებს შორის ყოველთვის იყო და მუდამ იქნება. ულოცავ მიხეილს ამ წიგნის გამოსვლას და ულოცავ ჩვენ საზოგადოებას. დასაწყისშივე ძალიან სწორად აღწერა ბატონმა ვაჟა შენგელიამ, დიდი კავკასიოლოგი არნოლდ ჩიკობავა, რომელიც მთელი პლეიადა გაზარდა კავკასიელი
მეცნიერად მეცნიერებისა და მინდა ვთქვა რომ თვითონ ბატონი ვაჟა გახლავთ ისი ღირსეული მოწაფე რომელსაც უზარმაზარი ამაგი მიუძღვის ქართულ ჩერქეზულ მეცნიერულ ურთიერთობაში და თვითონ ადიღური ჩერქეზული ენის კვლევის საქმეში და მას ამისათვის ეკუთვნის მართლა დიდი მადლობა და როგორც წერამთქვით რომ რაღაც როცა რამე შესანიშნავი იქნება, კეთდება, იქნება ეს პროზაული ნაწარმოები, მეცნიერული ნაშრომი, იმას აუცილებლად ეკუთვნის დაფასება და მე ვფიქრობ რომ ეს მისი ღვაწლიც აუცილებლად დაფასდება. ეხლა მე ვიდა გთხოვოთ ვისაც აქვს სურვილი რომ ვთქვათ კიდევ ჩვენ აჯოკირეის შეფასებას ვიწყებთ მისი ნაწარმოების ძალიან მნიშვნელოვანი ნაწარმოების და უფრო მოგვიანი იქნებოდა მოცემულ შემთხვევაში თუ მთარგმნელის შრომასაც შევაფასებდით ამ კუთხით მინდა შევხედო მე ვთხოვე წუხელ ქალბატონ თამარს რომ ჩემთვის ეს წიგნი მოეცა და ჩამეხედა თარგმანში და მინდა აღფრთოვანებით აღნიშნო არავარ ცუდი სპეციალისტი ქართული ენისათვის და აი ისეთი სიღრმეებია დანახული ენობრივი თვალსაზრისით ისეთი შთამბეჭდავია ისეთი ბუნებრივია ის ქართული რომლითაც მიხეილ ბეროშვილი გადმოსცემს ორიგინალს რომ ასეთი განცდა დამეუფლა ჯემალ აჯიაშვილის შუა საუკუნეებრივი პოეზიის თარგმანი რო წავიკითხე მაშინ დამეუფლა ეს განცდა რომ ნეტა რაღაა ორიგინალი იმდენად ქართული იყო ჯემალის თარგმანები ახლა რომ არ ვიცოდე რა არის რუსული ანუ დედანი მაშინ ვიტყოდი რომ აუ რა მაგარი თარგმანია მოცემულ შემთხვევაში შეიძლება ითქვას თარგმანმა მე აი ამ კუთხით მინდა ახლა ყურადღება გავამახვილო იმდენად გაამართლა უბრალოდ კერ გაამართლა აი ეს ის არის რასაც ბატონი აჯოკირე ბატონი მიხეილი ზუსტად ისურვებდა რომ ყოფილიყო ქართულ ენაზე მე მახსენდება ეს ფრაგმენტი ეს რამდენიმე ადგილი წავიკითხე რა თქმა უნდა ბოლომდე ვერ მოვასწარიდა ოზერმესი ჩაფლულია თოლში და ძაღს არ შეუძლია მისი შველა და ეს არის იმდენად სინთეზური გმირი რომ აი ამ მომენტში როცა ის ტრანსში მიდის ტრანსცენდენტურ სიღრმეში მიდის თავისი სულის სიღრმეში ერთობლივად განასახიერებს აი სოფლიო ადამიანს თავისი საზოგადო მასშტაბით ჩერქეს რომელიც ზუსტად არის მიბმული იმ ფესვებთან რომელთანაც უნდა დაბრუნდეს და იპოვოს ის დრუიდიზმი და ის ზუსტად ის ღმერთები რომელსაც ისინი დაყვანდნენ სიცოცხლის ხეს იმ ფესვებს დაუბრუნდეს მაგრამ ის ჯერ ტრაგიკულია ჯერ კიდევ არ არის იმ ტრაგედიიდან გამოსული რომელსაც წინა დიდ რომანში მერთატეხაში მისი წინა გმირი თქვა სულიერად განიცდის და მიხოს თარგმანში არის სიტყვა არარსებობაში ის არის ის წავიდა არარსებობაში ну არარსებული ასეთი ფორმა ჩვენ ხშირად გსმენია მაგრამ იმდენად მორგებული იყო ეს თუნდაც ეს ერთი ფრაზა, ეს ერთი თარგმანი ზუსტად იმას, რასაც გულისხმობდა ოზერმესის სულიერი მდგომარეობა, ჩვენთვის ეს იყო დიდი მხატვრული პოეზია, არა პროზა, არამედ პოეტური პროზა თუ შეიძლება ასე ითქვას. აი ამ ენით, ამ სიფაქიზით მოიტანა მიხომ ჩვენამდე ეს ნაწარმოები. ახლა თავად პრობლემა, რომელსაც ეს ნაწარმოები სწავს მე და თქო და რუსა უბრალოდ უმეტესობას თვლი რომ ეს ნაწარმოები მათთვის მშობლიურია. როცა ჩვენ სტუდენტებს ვეუბნებით რომ კავკასიის ომის შესახებ აი გუშინაც აი მე ჩვენ გუშინგელის სტუდენტი დამინასტურებს რომ როცა ვეუბნებით რომ ეს 100 წლიანი ომი ნუ ჩვენ რა ვითარებაში ვიყავით და ისინი აგზელებდნენ ომს და მთელი თავისი მასშტაბით გინდა წარმოიდგინოთ ერთი ჩვენი მეცნიერის ფრაზა მოვისმინე ერთ სულიერ განსხვავებულ შემთხვევაში ასეთი არის არჩევთა ნაბრეჯი ის ამბობს რომ თუ გინდა რომ იცოდე რას განიცდიდა მაშინდელი ჩერქეზი როცა ის ზღვის ნაპირს უახლოვდებოდა და სამშობლოს ტოვებდა ზუსტად მის ტყავში უნდა შეძრო რომ წარმოიდგინო რას განიცდიდა ის
ის რომ ლექსიკონში და ფაქტობრივად გამოყენებაში სიტყვა თევზი და ზღვა აღარ არის მხოლოდ იმის გამო რომ 7 წელი ზღვის ზღვა თავის ქალებს რეკავთ ასეთი დრამატიზება სტუდენტს არ მოსწონს მაგრამ რომ მინდა ზუსტად ვაგზნობინო რა განიცადეს რა როგორი აკუმულირება მოახდინა გმირმა ჩერქეზმა ხალხმა მთელი კავკასიური სულისა ეს არ იყო მხოლოდ ჩერქეზი ეს როცა ჩვენ ფაქტობრივად დამონებულები და ჩვენივე შეთქმულებას ჩვენ თვითონ გავცემდით ისინი სისხს ფრიდნენ და აგზელებდნენ ომს დიდი იმპერიის წინააღმდეგ ასევე ცენტრალურ კავკასიაში შემელია ჩეჩნებზე თქვა აი ამ ნაწარმოებებში ეს ყველაფერი არის სინთეზურად მოცემული და მე რა თქმა უნდა ტოლსტოის თავისი განზომილება აქვს მაგრამ შემიძლია ვთქვა თანაბრად დავასახელო და ვთქვა რომ ზუსტად ეს უფრო ისიღმია იმიტომ რომ ეს ის ტკივილია რომელიც უშუალოდ მათ განიცადეს და თავარი არსად თელს მიუხედავად იმისა რომ პროზაში შეიძლება გამოსჭირდეს იყოს ასეთი განწყობა რომ ეს დამპრობელია რომელიც მოდის რომელიც ქთელავს რომელიც ქსრეს და რომელიც გმირს აიძულებს შესულოს ხვაში და აღარ დაბუნდეს იმიტომ რომ მისი ღირსება არ შეიძლება შეილახოს ვისაც წაუკითხავს ადიღე ხარზე დეტალები ანუ ვინც იცის ვისაც წაკითხვა არ გმარა ვისაც გაუთავისებია ვისაც ერთხელ მაინც უნახავს ჩერქეზული გარემო აი პატრონაჟესთან ქალბატონ თამართან ერთად ჩვენ ჩერქეზეთში ვიმყოფებოდით და დღემდე მე ეს შტაბეშტილება არ გამნელებია სულ სხვა იყო წაკითხული მაგრამ როცა უშუალოდ დღესაც ვეხებით ჩვენ ამ ეთნოკულტურულ თავისებურებას ეს არის ძალზე მასშტაბური და შეიძლება ითქვას ეს მიხეილ ლოხვიწკის შემოქმედებაში ადიღე ხაბზე ის უმაღლესი ეტიკეტი რომელიც შეიძლება იქცეს ჰუმანური საზოგადოების საერთოდ მსოფლიოს შემდგომში აი ამ თითქოს ერთი პატარა ეთნოსის მაგრამ ძალიან დიდის და ძალიან მნიშვნელოვანის რომელიც დღეს არის გაფანტული 46 ქვეყანაში რაც მე ვიცი მათი დიასპორა რომელიც ელოდება იმ ბედნიერ დღეს რომ ოდესმე ეს მარცვლები შეიკრიბება ერთ ძალიან დიდ ტალღად იქცევა და თავის მშობლიურ სვაშეს მიდამოებს თავის მიწას თავის ზღვას თავის გარემოს თავის იმ სივრცეს იმ სამხედველობას დაუბრუნდება რომლიდანაც ისინი ბედის ასეთი უკუღმართობის გამო ასე გაიფანტნენ მიუხედავად ყოველივე ამ ტკივილისა მის ნაწარმოებში არსად არამარტო ამ ნაწარმოებში არ ჩანს სიძულვილი დამპყრობლისადმი პირიქით ის უყურებს იგრძნობა ეს რომ ის არის აუცილებლად მიმტევებელი მე ვიტყოდი რომ ის განზომილებები რომელიც ამ ნაწარმოებებს შემოცემული და მის თარგმანში შეიძლება ითქვას ძალიან დიდი შენაძენია მე არ ვარ სპეციალისტი არც ლიტერატურის და საერთოდაც თარგმნელი არ ვარ და შეიძლება ამ ასეთი თამამი განაცხადის უფლებაც არ მქონდეს მაგრამ როგორც ერთი რიგითი მკითხველი თუ კი რამ კარგი თარგმანისა წამიკითხავს და ცოტა არ წამიკითხავს ერთ-ერთი საუკეთესო თქვენ აღმოაჩენთ რომ იქნება ეს თარგმანი და მე მინდა მიულოცო ქართულ კითხვას ქართულ ენაზე გასაგები შეიძლება ბატონი გიგუშა სახნაზა ახლა ასე ვთქვათ რომ არ ელაპარაკათ მიხოს ამ წიგნის თარგმანზე მართლა არ დავაპირებდი მაგრამ რანაირად შემიძლია რომ არ გამოვიდე მე რატომაც მეგონა რომ აი ამ წითელ გადათხარაზე აქ ასეთი კომპოზიცია დამხვდებოდა რომ აქ იდებოდა ბატონი მიხეილის ჩიბუხი რა არის ისიც აქ ბევრი რამ თირფასი და ღირებული ითქვა
განსაკუთრებით, ესე იგი თანაშემო დავიწყო, ამირანისგან რომ დავიწყო, და მოუკვე რა, ყველას ჩამოვთვლი რაღაცით, ესე იგი რაღაც გამორჩეული ითქვა ყველაფერი და ძალიან საინტერესო საღამოა და ძალიან კარგი საზოგადოება ესწრება ამ საღამოს. ჩვენ ერთმანეთისაგან დიდად არ განსხვავდებით სიმრავლითა და დიდი სივრცეებით. ჩვენ ყველანი ვირთვებით, ვითვლებით პატარა ერიშვილებად და სულ იმას ვფიქრობ, რომ დიდი იმპერიის შვილები და მრავალრიცხოვანი ქვეყნები ასევე უნდა ფიქრობდნენ იმისთვის, რომ წუთი სოფლის შვილები ვართ ადამიანად დაბადებული და ყველა ასე უნდა განიცდიეს, განსაცდეს. მე, რა თქმა უნდა, ჩემი ასაკისა მიხედვით, დიდი ხნის ნაცნობობა მქონდა ბატონ მიხეილთან და ყოველთვის მქონდა განცდა იმისა, რომ აი ეს კაცი როგორი ღირსებისა და როგორი, არ ვიცი მე, ესე იგი რა შეიძლება ადამიანი, ესე იგი ატარებდეს ვნებას, მე ვამბობ სხვა თვალსაზრისით, შემოქმედებითი თვალსაზრისით და ასეთნაირად, ესე იგი ახლო იყვეს ადამიანურად თითქმის ყველასთან, ეს მისი ადამიანური ბუნება იყო და მისი. მე მერნიდან მახსოვს, ესე იგი, მე გამომცემლობის მაშინ პარალელურად ყველაზე დიდი გამომცემლობის რედაქტორი ვიყავი და ჩვენ კავშირები ყოველთვის ჰქონდა ერთმანეთთან და აქ რო ითქვა, რომ ესე იგი მხოლოდ კი არ უნდა სწავლობდე შენ ჩრდილო კავკასიას თუ ნებისმიერ შენს მეზობელს თუ არამეზობელს, მარტო წიგნითა და მათი ენით კი არ უნდა გიყვარდეს, სხვანაირად შეცნობა, შეცნობა შეუძლებელია, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს სიყვარული. აქ ჩიქობოს სახელი რო გაისმა, არა, ეს ხო თვირფასია. სხვათა შორის ამავე კვალზე იყო მხატვრული თარგმანისა და ლიტერატურული ურთიერთობების კოლეგია ამავე კვალზე და იქ მისი არსებობის ძალიან მცირე ხნის მანძილზე ისეთი სიყვარულები გაჩნდა, ისეთი უშუალობა გაჩნდა ხალხებს შორის, რომ ვერც კი წარმოიდგენდით. აი თითქოს წინასწარ იგრძნო ცხონებულმა ოთარო ნოდიამ, რომ სხვა დრო და სხვა ეპოქა დგებოდა და უნდა სამყარო არეულიყო, რაღაცა მოგონილი ასეთი გლობალიზაცია უნდა შემოვარდნილიყო და ასეთნაირად, ესე იგი სამომივით უნდა წაელეკა ბევრი რამე ან და დაეპირებინა ჩვენ თუ არ ვიდექით მტკიცებს, არა, რა თქმა უნდა, ეს საშიშროება ყოველთვის იქნება. ჩვენი ღირებული, რაც ჩვენ გვაქვს, არა, ღმერთმა ყველა თავისი მოახმაროს, მაგრამ ის რაც მართლა ფასეულია, რაც სულიერებას ეკუთვნის, არა, იმის უარყოფა და იმის დაკარგვა რანაირად შეიძლება. როგორ შეიძლება იახსოვოს ერთმა ასე და მე ეს ხალხი, არა, დღეს მიხაილ ლოხვიცკის გახსენების დღეა ეს, არა, ყოველთვის მახსოვდა და ყოველთვის მიხაროდა სადაც კი ნახავდი, ესე იგი იმისთვის, რომ აი ესეთ ღირსეული შვილი რო ხარ, არა, ერი შვილი რო ხარ და გიყვარს შენი ერი და შენი ქვეყანა და როცა მუდმივად, არა, იმ სიღრმეებში ხარ და იმ ტკივილებში ხარ, არ შეიძლება რომ ესე იგი არ ქონდეს აი ესეთი გარეგნული აურა, სითბო არ შეიძლება. ოთართანაც, ესე იგი ჩვენთანაც, თქვენ აქ დარბაში არიან, მაგარ მიხოზე რომ არაფერი ვილაპარაკოთ და რა მეხთა ტეხაზე მართლა ერთი ამბავი ატყდა. ერთი მეხთა ტეხა იყო იმისთვის, რომ ეს ხომ არაჩეულებრივი ხომ კარგია, რომ აი ბოხვიცკიმ, არა, გახსენება მოიტანა იურა ბაქანიძის. გიორგი ბაქანიძის გახსენება რომ მოიტანა, ეს სახუმარო საქმე არ არის იმისთვის, რომ ეს ხომ საოცარი მოვოწე კაცი იყო, თარგმნელი, რომელმაც არაჩეულებრივად თარგმნა ბევრი რამე და თვითონ უნიჭიერესი პროზაიკოსი იყო. მიუხედავად ის რო მეუბნებოდი იურა, შეიძლება გაჩერდე და არ წერდე საკუთარ, არ არის ღირსი დღევანდელი დღე, რომ ესე იგი მე ის ჩემი ტკივილები გამოვაჩინო, კიდევ დავამძიმო ჩვენი ყოფაო. ასე პასუხი აძლევდა. როგორია ეს პასუხი? ადამიანურად. ის ბრატის მერე, არა, მიხო, მე დარწმუნებული ვარ, რომ ათ ვარ დარწმუნებული აქ, რომ იქნება შენ ხო ილოშვილი ხარ კაცო,
შენ ხო მართლა ესე იგი ოჯახიდან მომდგამს და კარგი ქართულ ვიცოდე ყველაფერი. ყველაფერი და დარწმუნებული ვარ. თან ესე იგი ის განსაცდელი იქვე ხარ შენ. სხვათა შორის იმ ბილიკების თავში ხარ გაზრდილი. საიდანაც იწყება ის ის შესანიშნავი ზაპრული მხარე და არჩეულებრივი ხალხები ცხოვრობენ და ბინადრობენ. თავისი ბაშკაცობით, თავისი არ ვიცი ესე იგი გაუტეხლობითა და ღმერთმა გაახაროს ყველა ხალხებს არა თაყვანი უნდა ვცეთ და ერთიც უნდა ვთქვა რომ ამირანის ჩემი ამირანის ვახტანგ ჭელიძე უნდა დაიცვა ეხლა მეთი ვახტანგ ჭელიძე იყო ჩებოაში რომ კარგად მოგეხსენება რა თქმა უნდა იმაში იმ კრიტიკაში იყო დიდი სიყვარული თბილისის რომ მე ისეთი ინტელიგენტი სხვათაშორის რედაქტორი და მოღვაწე, როგორც ვახტანგ ჭელიძე იყო, არა, აი ასეთების რიგში იყო, მიშა ლოხისტების რიგში იყო ვახტანგ ჭელიძეც როიცოდე. არაფერი შემთხვევით არ ხდება და კიდევ კარგია რომ კიდევ ერთხელ გაიხსენა ჩვენი არაჩეულებრივი თარგმნელი ჩვენი ახლო მეგობარი და როგორც თვითონ ამბობდა ხოლმე თავისთავად უწოდებდა ბრატი იურა ბაქანიძე და ხომ ამბობე ხოლმე რომ დაანათლავ უნდა ვითხრათ რომ იურა იყო ჩემი ნათლია და დავანათლე რაში ეს რა ყველაფერთან ერთად ერთი საოცარი თვისება ბუნებრიობა აქ სოლოსი ხო არაჩეულებრივი იყო ნანა არა ხალხი რა, აი ხალხი რა ძვირფასი და საყვარელი ხარ. სოლოსი მდეს ასე. უშუალოდ ემღეროს. იშვიათად ვინახავს. აი ახლა იმღერებენ თვითონ იციან როგორც რასაც იმღერებენ. Oh, yeah.
როდესაც ჩაგვიტარებია ბატონ მიშასაბი ვიწვლილი საღამო და ყოველთვის ძალიან საინტერესოდ მის მას, მის ცხოვრებას, მის შემოქმედებას მეგვიძლებოდა ხოლმე ქალბატონი ეზალომიძე. თხოვთ. Конечно, мы должны поставить вопрос, мне всегда было интересно, не что, а как он сделал. Я была счастливым человеком, потому что я увидела совершенно другую грань таланта Миши Лохоцкого. Это был потрясающий рассказчик. Вот это был человек... Громче, это был потрясающий рассказчик Михаил Юрьевич Лохоцкий. Я хочу вот эту грань вам осветить изнутри, вот сказать, что и как это было. Миша Лохвицкий не мог бы и ни за что бы не написал никакой ни «Громовый гул», ни все остальные свои произведения, если он не испытал бы личную драму. Личная драма его состояла именно вот в этом стечении обстоятельств. Он, конечно же, был русскоязычный писатель, бесспорно. Но он был черкес, наполовину с немцем, чистокровный немец. Мать у него была чистокровная немка. Давайте просто взглянем. Человек, который в 18 лет пошел на фронт, генетически полунемец, пошел на войну. Это абсолютно непросто было. Потому что Миша Лохвицкий хотел стать когда-то офицером морской службы. Но ему по советским законам запретили, потому что он был полунемец. И вот эта ситуация, конечно, не могла не сказаться на его уже с самого начала, молодой 18 лет человек, который до самого конца прошел эту страшенную войну. Вы знаете, не могло не реализоваться в нем вот весь этот страшный мужской опыт, который он испытал в период войны. Я помню, когда-то, во-первых, надо сказать, что у Лохвицких это был клуб по интересам. Туда приходили люди, я сейчас даже здесь вижу людей, которые часто бывали, для которых это в то, в особенности, в то непростое время, это было одно из самых приятных мест, где можно было реализоваться, очень много узнать и послушать. И однажды я была свидетельницей удивительного вечера. У него был такой друг Сёма Перумов, тоже молодой парень. Тоже с большой личной трагедией. Человек, который родился, будучи дипломатом, сыном дипломата, родился в Вене. Но потом 37-й год, и в его паспорте, поскольку не могли представить, что Сёма, который вырос вот у своих родителей, все, он значит, родился в Вене, они просто написали, где родился, родился в Оке. Он так и остался в паспорте, что Сёма родился в Оке. И, значит, у них был удивительный вечер, они сказали, давай будем сегодня рассказывать о войне, но только самые симпатичные вещи. То есть все то, что было очень интересно, необычно. Я сейчас не могу передать всех этих нюансов, но это был очень оптимистичный вечер о том, что было там. Теперь, значит, что мне бы хотелось вам объяснить, потому что мы с Мишей были очень дружны. Ну, моя дружба, например, с 3 лет. Я, наверное, из всех присутствующих здесь, его знаю раньше всех. Как это все произошло? Миша Лохвицкий, вы знаете, вот из его биографии, что он на какое-то время уехал в Россию. Надо сказать, что семья Лохвицких была абсолютно удивительная. Мы все жили на улице Нинушвили. Это был дом Лохвицких. Всегда нас было 19 человек. В этом доме Лохвицких жили, ну, конечно, Лохвицкие, поскольку Захар Петрович был известный инженер, занимал первый этаж довольно большого дома. Там, значит, родня. Это Лохвицкие, Поповы, Тимофеевы, Ломидзе и Бендельяне. Все мы жили в одном доме. Надо еще отметить, что отец у Миши был удивительной личностью. Это человек, который, ну, знаете, как бы предчувствовал, что у него должен родиться внук, внуки и так далее. Он написал потрясающую книжку для детей. И эта книга, которую он сам написал, книга, которую он сам оформил,
называлась «Дедушкины сказки», потому что он, наверное, где-то, в общем-то, предполагал, что дедушкой он должен стать. И мы с помощью дочки Анны Лохвицкой, она когда-то размножила этот вариант, и всем своим детям передаем, чтобы они бы знали, что вот дедушка Лохвицкий создал такую книгу. Все они были инженерами железнодорожного транспорта. Все, я говорю, потому что их было две сестры и три брата. Значит, старший брат Лохвицкий был отцом Миши Лохвицкого. Младшим тоже был инженер. И средний, в честь которого был назван сам Миша. Это были люди потрясающих знаний. Я должна вам сказать, что я давно не встречала, а вообще в лице Миши Лохвицкого я потеряла очень интересного собеседника в Тбилиси. Это человек, который умел с удивительным изяществом и великолепием вести диалог на равных. Вот в этом умении вести диалог на равных проявился его огромный журналистский талант. Почему? Потому что он умел всегда слушать то, что ты ему говоришь, и потом только вступать с тобой в какие-то периоды, с чем ты не соглашался или соглашался. И вот, значит, перехожу к моменту, когда Миша Лохвицкий со своей семьей должен был уехать в Россию, и вдруг он получает письмо от своего дяди, Дмитрия Лохвицкого, который в конце войны, когда уже стали освобождать Украину, переехал со своей женой украинкой на Украину, жил в городе Мелитополе, был начальником железнодорожной станции. И вдруг Миша получает письмо, он мне лично говорил об этом, и там написано, всегда дядя Митя Лохвицкий писал Мишиной матери, поскольку она уже была вдова. А вдруг тут Миша на Нинушвили 26 получает это письмо. И там написано, что мы сами не смогли, ведь я тебя прошу, когда-нибудь вернись к своим корням. Миша мне говорил, что вот эта фраза, она как-то его задела, но он не придал такого значения. И он сказал, я утерял это письмо, и мне сейчас очень больно, что вот это важное письмо я не получил. Только когда он поехал в Россию, только когда он понял, что произошло, и мы с ним об этом говорили, в каком плане. Дело в том, что мы все не придаем значения такому феномену, как ландшафт. Вот этот Митя Лохвицкий, который в 43-44 году уехал на Украину, и к концу своей жизни он оставался, конечно, кавказским человеком. Он почувствовал, что он не в том ландшафте живет. Вот потому он ему сказал, перед тем, как Лохвицкий должен уехать в Москву, приходит вот это письмо, вообще у Лохвицких очень много мистических моментов было, он ему говорит, вернись к своим корням. Миша попадает в другой ландшафт. Я против понимания того, что кто-то, кого-то там, русский грузин, ландшафт, который не терпит иногда какое-то, какое-то инородное тело. Вот с Мишей то, что произошло, допустим, в России, и он должен был вернуться в ландшафт свой, назад, к себе, на Кавказ, в Грузию, вот это, мне кажется, и послужило моментом. Военные переживания, трагедии всевозможные. Трагедия, которая, конечно, это была драма. Возвращение назад в Тбилиси. Это Тбилиси был как спасительный круг такой. Он вернулся назад. И вот тогда у нас с ним был разговор. Я ему сказала, ну хорошо, почему вы не будете писаться теперь о Джугирее? Он сказал, мне нужна документация. Но документацию было найти очень сложно. Это надо было идти в архив и все такое. И потом, как он мне рассказывал, что якобы был еще Михаил Юрьевич Лохвицкий, который, по-моему, жил в Пятигорске. И вот на этом основании, после всех этих переживаний, после письма, которое запало ему в эту душу, и которое фактически поменяло вектор творчества, он стал писаться Михаил Юрьевич в скобках о Дюгирее. Я должна вам сказать, что все это семейство было совершенно потрясающим. Это были люди воспитанные, знающие прекрасно музыку, прекрасно знающие литературу русскую, вообще все. Но это были такие черкесы, я вам скажу, это были такие гордые черкесы, что однажды, я вспоминаю, я пришла к Наташе, и Наталья Павловна Лохвицкая, главный менеджер
творчество Миши. Это Наталья Павловна. Ему очень повезло. Он очень счастливый человек. Это я вам совершенно серьезно говорю. Она открывает дверь и говорит, ну, твой дядя такой черкес. Я не знаю, что между ними произошло. Но это слово было. Он такой черкес. Я, значит, поняла, что там, наверное, Наташа умела. Знаете, Миша был блестящим рассказчиком анекдотов. Он знал несметное количество анекдотов. И когда к нему в гости приходили, первое, что Наташа была на страже, у нее все было зафиксировано, она сказала, еще 45 минут. Значит, надо было сидеть с Наташей говорить. Через 45 минут сам выходил Миша и говорил, кофе будешь? Значит, сам шел, кофе только он, со своей трубкой, конечно, знаменитой. И последний анекдот, знаешь, и начинались анекдоты. Но была Наташа, которая была менеджером, но иногда она выходила из этой роли, и она начинала останавливать Мишу, говорит, Миша, подожди, я. Но Миша, он же прекрасно знал, что он знал. У него было удивительное чувство композиции. Он понимал, что человек, который не чувствует композицию, никакой анекдот не расскажет. Наташа доходила до середины, потом говорит, Миша, а дальше как? Ну, он сказал, а дальше сядь, я сам расскажу. Понимаете? Вот так, это вот такой живой человек. И была еще одна у него история. И еще я должна вот что сказать. Миша Лохвицкий, поскольку он был из семьи железнодорожников, он был один из 500 молодых ребят, которые построили первую в мире железную дорогу, та железная дорога, которая была построена у нас в Муштайте. Это непросто, потому что начальником железной дороги был молодой, маленький, ну, юный парень Кира Папиташвили. Он был начальником железной дороги. А это, на минуточку, Мишин троюродный брат. Естественно, отец преподавал в Биште, дядя был инженер. И все они построили вот эту знаменитую железную дорогу. Так что в этом плане он тоже не только как писатель, но вошел в историю Тбилиси. Поскольку там было 12 групп, которые должны были собрать по 30 человек. Миша был тот человек, который собирал. Потом в тот период очень важно было построить, то есть озеленять Тбилиси. И Тбилиси озеленялся, начиная со двора, где ты живешь. У меня даже есть фотографии, где Миша с ребятами, которые жили во дворе, они организовали это все, они озеленяли Тбилиси, Нинушили 26. И там он посадил два куста сирени и еще одно дерево, миндаль. Этот миндаль вырос, по-моему, в 8 метров. Колоссальный миндаль был. И когда Миша ушел на войну, меня, конечно, тогда не было, но мне рассказывали, что его мама, которая очень переживала, она каждый раз, она страшно боялась именно за это дерево. Не знаю, вот сейчас, может быть, есть такие поверья, что дерево, которое ты посадил, оно какую-то связь с тобой имеет. И она успокоилась, когда 4 раза каждый год этот миндаль 10 дней цвел. И мы дождались возвращения Миши Лохвицкого. И еще последняя история, о которой я хочу сказать, поскольку у него был дядя, значит, Миша, в честь которого он был назван. Вы, наверное, может быть, слышали, была такая журналистка Галина Мухранелли. Она работала заместителем редактора «Зари Востока». И она мне рассказывает, говорит, понимаешь, с нами такой случай произошел. Миша только что ушел из молодого сталинца. Он ушел в литературную газету, а Галина перешла в «Зарю Востока» вторым замредактором. И вдруг объявление, что умер Миша Лохвицкий, который живет на улице Нинушвили 26. Но они все перепугались, недавно видели его, и в чем дело, вдруг Миша умер. Заказали, как полагается, все бывшие сталинисты вот из молодого сталинца, заказали венок и с венком приходят домой. К нему звонят, и дверь открывает хохочущий Миша Лохвицкий. Потому что это уже были не первые люди, которые пришли к нему на похороны. Понимаете? И здесь такое есть поверье, что человек не умирает, когда с ним происходит такая вещь. Да, Миша очень рано от нас ушел, но он продолжает жить. Наверное, может быть, потому что... Maybe they'll have a
ოქრანი ჩერქეზულ მარგალიტს, რომელსაც თქვენ შეგაძლებინათ, ეს ყველაფერი გაგითავისებინათ. მე ვიცი თქვენ გერმანულიდანაც ჩვენ ერთად თარგმნი. ეს არ არის ჩერქეზულიდან თარგმანი, მაგრამ ჩერქეზული სულის მოტანაში თქვენი ძვირფასი თამარუჯუკი გარიქმანა. და დაგღალეთ, მაგრამ მინდა ახლა სიტყვა იურას მიეცე, იურა. Серёг, колбатумерва, Эльза ძალიან эмоციურად მოხმადა. Это история с похоронами Миши, когда приходили, რო куда გაგახარეთ, კიდე ორი მომენტი იყო. Мама ჩემი მიხვდა, რომ ვინც არ უნდა მოვიდეს, რაღაცა მოხდება, ტრაგედია, ამაში ნაკედან. Я не стали репетировать как это. И решили, что встречать будет моя мать. И говорит, вы думаете, что Миша умер? Нет, он не умер. Вы думаете, Миша умер? Михаил Андреевич, Наташа Гагич, да? Это вариант Яргамонс. Мы пришли, что Шева, да, мы не ругаемся. Да, Артас, Михаил, Миша Арари, да, Мити, как бы уже можно к нему подойти. Да, Кали, ой, да. Валя Балуашвили. Да, да, да. Как это, круги, да, Миша, да, ну, колес. Если таких криков мы давно не слышали, как и мы. Потом Миша стоял в подъезде и издалека кричал, я жив, я жив, я жив. Это просто к Элиному рассказу. Я хочу сказать, что отец был, когда Эля говорил, что он черкес был, он был черкес, умел резко отвечать, и как бы были достаточно суровы и справедливы. В нашей жизни был период, когда мы жили в России, в Обнинске. Когда отца исключили из партии, вот меня из комсомола тогда исключили, сложный период как бы был. А поскольку исключают там не один раз, а несколько раз, там исключат, там подтвердить, там подтвердить, там подтвердить. И какой-то секретарь горкома его изнасил вопросом, зачем горит с хэсами то розы, там и надо соплавиться. Хлсака тоже временно вермихтеба, грубо шли, могу сказать, там это можно. И секретарь горкома его спрашивает, почему ты пошел на похороны? На что мой отец сказал, говорит, я воспитанный человек, я и на ваши приду с удовольствием. А гарики период жизни там, он работал редактором газеты. И эта газета за 4 года, 4 раза получала первые премии во всесоюзных этих конкурсах. Она была действительно блестящая, там публиковались блестящие люди, абсолютно никому неизвестная маленькая газетка. И сейчас-то можно все, а тогда было нельзя ничего. И вот отец выпустил номер на 1 апреля, где не было ни слова правды. Вообще ни слова правды там. В объявлениях было написано, завтра продается черная икра, халхи дайдера, завида, билет Риги дат, гасия гаакетес. Вечером в Доме культуры приезжает Бриджит Бардо, значит, билеты требовали в этом Доме культуры. И весь номер был такой абсолютно смешной. И ему тоже позвали в горком и сказали, что нельзя. На 1 следующий апрель ни в коем случае. Сказал, хорошо. Весь номер был посвящен партийным материалам, а наверху было написано, поздравляем с 1 апреля. А я недавно был в Обнинске, был вечер, на котором вот выступал в связи с моим отцом. Выступали те журналисты, которые с ним работали, с очень многими теплыми словами. Они вспомнили, я потом... Сам этот номер первоапрельский, там на шапке было так. Если у кого-нибудь нет чувства юмора, то у него должно быть чувство, что у него нет чувства юмора. Это вот эта история. Теперь хочу сказать, что творчество писателя... начинается, кончается не тогда, когда он родился, или тогда, когда он умрет, а когда прочитали его первое произведение, и, не дай бог, что прочитали, перестали читать вообще. Я в этом плане счастливый человек, я все время соприкасаюсь с творчеством отца, оно все время живет рядом со мной. Я очень благодарен и Кавказскому дому, там в Рикове, Мише. Я не разделяю, как бы, я понимаю, что этот процесс был совершенно единым. Я хочу сказать, что еще помимо вот издания этой книги нам удалось сделать за это время. В феврале вот на русском языке вышло издание «Поиски богов и громового гула». Был чудесный вечер в Московском Центральном доме литераторов. Как там говорят, за последние 10 лет ни такого аншлага, ни такого теплого вечера не было. Я очень надеюсь, что как бы это все будет продолжаться. Мы готовим к изданию, уже перевели на арабский «Громовый гул». И, наверное, его издадим. Скорее всего, будет издаваться в Иордании, презентация будет. Но как бы это нерешенный вопрос, так планируем. Если у кого-то какие-то идеи, что если этим есть, мы в любую вещь слушаем и как бы и делаем. Вот Миша кончал, не кончал, учился в Литинституте, его друзья пишут сценарий неизвестного. Давно пишут, и мы надеемся, что когда он будет закончен, может быть, нам удастся сделать фильм в связи с этим. Вот как бы жизнь продолжается.
у отца. Я надеюсь, что она будет бесконечной всегда. Большое спасибо. Ძალიან დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით, რომ ბატონ მიშა ლოხიცკის, მიხეილ ლოხიცკის ადჟუნქტის ამ დღით კიდევ ერთხელ გავიგეთ. პატივით და აი მას ქართულად თარგმნილ მის არაჩვეულებრივ რომანს გზამივეცი. ძალიან დიდი მადლობა.